ეხლა კი განვაგრძობთ გამოშვებას. ტრადიციულ ბრიფინგზე მაია, ფანჯიკიძემ, გორში გამართულ აქციაზე ისაუბრა. კოალიციის პრესსპიკერის განცხადებით, მიუხედავად შიდა ქართლში მოსახლეობის დაშინებისა, აქციაზე ხალხი მაინც მივიდა. რისთვისაც ფანჯიკიძემ შიდა ქართლის მოსახლეობას მადლობა გადაუხადა. პრესსპიკერის განცხადებით, მომდევნო შეხვედრებზე უქყებათაშორისი კომისია იზრუნებს, რათა კარლეთში მომხდარი ინციდენტის მსგავსი ფაქტები თავიდან აიცილონ. ქართული ოცნება მზადყოფნას გამოთქვამს ქცევის კოდექსის შესახებ პოლიტიკურ პარტიებთან მოლაპარაკებები გამართოს. გასული კვირის დაძაბულობის ფონზე აქციამ ჩაიარა სრულიად მშვიდობიანად და ეს არის ის, რასაც ჩვენ ვანიჭებთ ყველაზე დიდ მნიშვნელობას. ხელისუფლება, რომელიც პუნქტებად აყალიბებს იმ დებულებებს, რომელშიც მისი აზრით საჭიროა შეთანხმება, თავად არღვევს ამ დებულების თითქმის ყველა პუნქტს. ამიტომ მისი მხრიდან ამ ინიციატივით გამოსვლა რაღაცნაირად ბადებს ეჭვს, რომ მათ სწორედ ასეთი შეთანხმების ჩაშლა უნდათ.